და დარწმუნებული ვარ, რომ სასიამოვნო დღე იქნება და ასე დასრულდება დღეც. ამისთვის უნდა ავიხედოთ კიდევ უფრო მაღლა, ცის კაბადონზე, რას გვიწინას წარმეტყველებენ ასტროლოგები და ვარსკვლავები და ამიტომ ასტროპროგნოზს უნდა დავუთმოთ ახლა ჩვენი ეთერი 26 ივნისი. დატვირთული იქნება წარმატების მომტანი სხვადასხვა შემოთავაზებით. ბევრი თქვენგანი საკუთარ თავში ახალ შესაძლებლობებს აღმოაჩენს. კარგი იქნება თუ დღეს წინასწარ განსაზღვრავთ მომდევნო კვირის გეგმებსო. საინტერესოა კიდევ რა უნდა გავითვალისწინოთ დღევანდელ დღეს. ამასთან დაკავშირებით საჭირო რჩევებს ეზოთერიკოსი ანზორუდი შარია სწორედ ახლა გაგუზიარებს და ჩუმად ანზორმა ისიც მითხრა, რომ დღევანდელი მატჩი საქართველოს გამარჯვებით დასრულდება. ასე რომ ახლა დეტალები შეგვიძლია ვნახოთ უკვე სიუჟეტში. დღეს 26 ივნისია. დღე, როცა შეგვიძლია ჩვენი მოგზაურობა დავგეგმოთ. დღევანდელი დღე გზაჯვარედინია. არჩევანი უნდა გავაკეთოთ. რა მიმართულებით გჭირდება განვითარება. ბერძებისთვის დღევანდელი დღე განსაკუთრებული სიძლიერის მომტანია, თუ ისინი დაფიქრდებიან, რა გადაწყვეტილების მიღება სჭირდება. შეიძლება ადამიანებმა დაგაბნიონ, შეცდომაში შეგიყვანონ, გარკვეული ემოციური განცდები შეგიქმნან და შემდეგ ეს ყველაფერი ჩამოგეშალოთ. თუმცა, თუ თქვენ დაუჯერებთ ინსტინქტს, ის ყოველთვის სწორი იქნება. კუროებო, თქვენს ირგვლივ შემოდის მაცდურობის ენერგია. ნუ გაასისხებთ დღეს თქვენს ფინანსებს, ენერგიას, სიყვარულს, ეცადეთ რომ დღევანდელი დღე ფინანსური ვალდებულებების გარეშე წარმართოთ, იმიტომ რომ ეს შეცდომა იქნება. დღე წარმატებას გპირდებათ, თუ თქვენ იქნებით წინდახედული. ტყუპებო, ეცადეთ რომ დღეს გაიხაროთ. დილას, როცა სარკეში ჩაიხედავთ ამ გადაცემას უყურებთ, ბევრჯერ თქვით რომ ბედნიერი ხართ. იმიტომ რომ ეხლა თქვენი პერიოდია. გიმართლებთ, ნამდვილად გიმართლებთ და ყველა ის საკითხი, რომელიც ამ პერიოდის მანძილზე გაჩერებული იყო, ან არ იყო ისეთი აქტიური, როგორც თქვენ გჭირდებოდეთ, ეხლა შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააცოცხლოთ. კირჩხიბებისთვის ძალა და ენერგია, როგორც აღნიშნე, ძლიერია თქვენთვის იწება ის პერიოდი, რომელიც წარმატებას გდავაზობთ და აზრებს, ემოციებს, განცდებს, ფიქრებს მოусმინეთ. თქვენს გულს რა უნდა, რა ესაჭიროება, სადნა წარმართოთ. დედამიწაზე რატომ დაიბადეთ და რა არის თქვენი მთავარი მიზანი? თუ ამას აღმოაჩენთ დღის განმავლობაში, თქვენ სწორად დაგეგმავთ თვეს. ლომებო, თქვენი ენერგია დღეს იზრდება და პრობლემები გამოიკვეთება. ადამიანები, სირთულეები, განცდები, წინააღმდეგობრივი მაჩვენებლები დღეს ხილვადი იქნება. ეცადეთ რომ ეს ყველაფერი ამოხსნათ და იმახსოვროთ, განიცადოთ რომ მიხვდეთ თქვენგან რა საჭიროება არსებობს. ქალწულების ენერგია იზრდება, შემოქმედებითი ძალა, როგორც აღნიშნე წინა პერიოდის მანძილზე, ისევ ზრდადია. პარტნიორულ სასიყვარულო ურთიერთობებში ხელი ეწყობათ, ვისაც სამსახურებრივი კარიერული წარმატებას ეულდებით, მოქმედებაა საჭირო. თქვენ გექნებათ შემოთავაზებები, შანსები, ისეთ მოვლენებთან გექნებათ ურთიერთობა, რომელიც წარმატებაში დაგეხმარებათ. გამოიყენეთ შანსი, დაიჭერეთ წამი. სასწორებო, ეცადეთ რომ ამ პერიოდის მანძილზე თქვენი ნივთები არ გასცეთ. ტანსაცმელი, აქსესუარები, ფული, თქვენ უნდა მოუფრთხილდეთ საკუთარ ენერგო რესურს, რომ ეს პერიოდი სწორად გავლოთ. შეეცადეთ რომ დღის დამაბნეველ ენერგიას სწორად შეხვდეთ და არ შეგიყვანოთ შეცდომაში იმ ქაოსმა, რომელიც სამყაროში ტრიალებს. ბორეელებისთვის ეს პერიოდი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კარმული ამოცანების ამოსახსნელად. რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ეს თუ ის მოვლენა, სწორედ დღეს გაირკვევა. დაუკვირდით სიზმრებს. ინტუიცია თქვენი დღეს ძლიერია. წინდახედული უნდა იყოთ, მორიელებო, და ყველაფერს შეძლებთ. მშვილდოსნებს გაფართოვების პერიოდი გაქვთ. წარმატების მომაჩვენებლები იზრდება. კარიერა, ურთიერთობები, საცხოვრებლის შეძენა, ავტომობილის თუ სხვა აქსესუარი ნივთების, რომელიც თქვენ გჭირდებათ, შეგიძლიათ განახორციელოთ. ის სხვათა შორის თუ ეხლა ფინანსურ ტრანზაქციებს ან ინვესტიციებს განახორციელებთ, თქვენთვის წარმატების მომტანი იქნება. ფრიშკების ძალა არის წესრიგში. თქვენ შეიძლება დაამტკიცოთ უკვე ის ყველაფერი, რომ მნიშვნელოვანი ხართ, მაგრამ ეხლა განხორციელება არის საჭირო. ბევრი მოთხოვნები არის სამყაროსგან. თქვენ სიმართლე წარდგენილი და უნდა გაამართლოთ. თუ თვლით, რომ დაიღალეთ, უკვე ძალიან ბევრია ის ყველაფერი, რასაც აკეთებთ, იცოდეთ, რომ მთავარია თქვენ მიხვიდეთ ბოლო წერტილში. მერწმულებო, ეს პერიოდი გაძლევთ ძალას და იღბალს, მაგრამ ამავდროულად გიყენებთ პირობას, რომ თქვენი კარმული პრობლემები, საბედისწერო მოვლენები უნდა გამოასწოროთ. ამისთვის საჭიროა დაფიქრდეთ, გაანალიზოთ პროცესი,
და შემდეგ იმოქმედოთ. სიზმრებს დაუკვირდით, იმიტომ რომ წინასწარმეტყველურია. ასევე განცდებს და ემოციებს თევზებობ. დღევანდელი დღე დაიწყეთ სეირნობით, აქტიურობით, წყალთან ურთიერთობით, ბუნებასთან კავშირით. ეს დაგეხმარებათ, რომ წარმატებას მიაღწიოთ. შეგიძლია დღეს გაღვიძებისთანავე დაინახოთ მზეს, აი სოცარცოს ხო ენერგიით და თქვათ, რომ თქვენ ხართ ბედნიერი, დაუცოთ თქვენი გზა და მიზნები. ყველაფერ შეძრებთ. გისურვებთ ბედნიერ დღეს.